არა. რა ვიცი, მოცემული პირობებიდან გამომდინარე, არ ამგონია უსაფრთხო იყოს. კი. არ ვიცი, ეს ადგილზე ვაპირებ, რომ ჩემი აზრით უსაფრთხო არის კი. ამ გაგანია პანდემია რა დროს დასვენება არის? ალბათ კი. ვაპირებ. უსაფრთხო, ნუ მოვერიდები მაინც თავშეხდეს ადგილს ისე. აუცილებლად. კი, ვაპირებ. ჩემი აზრით უსაფრთხო არ ვიცი. პირბად ეს ყველა ხმარობს დახურულ სივრცეებში, რასაც ვუყურებ. ვიყავი კენად ცოლეგუშინ ჩამოვედი. თავის მოფრთხილება აუცილებელია. რაც თავარია. პირბადით და უსაფრთხოების ზომები აუცილებელია. ჩვენებ უკვე მე. არა, სამწელია დასასვენებლად. აცრის შემთხვევაში უსაფრთხოა ჩემი აზრით. არა. არის თუ არა უსაფრთხო გარემო, რას ფიქრობთ? კი, როგორ არა. არ ვიცი ჯერ. გარემო თუ არის უსაფრთხო, რას ფიქრობთ? არც იქ არ ვიცი. არა, არ ვაპირებ. უი, მე არა გენაცვალის. არა, ჩემო კარგო. არის თუ არა უსაფრთხო გარემო, რას ფიქრობთ? არ ვიცი, ვერ გეტყვი. აუცილებლად. გარემო თუ არის უსაფრთხო, რას ფიქრობთ? მე მგონი კი. არა. ვისვენებ უკვე.